ჩვეულებრივი მაუწყებლის იდეა საჭიროება წინასაარჩევნოდ პოლარიზებული მედია გამრემო. ამ საკითხების ირგვლივ ვისაუბრებთ ახლა ჩვენი სტუმარი საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს ყოფილი წევრი მედია ექსპერტი ნინია კაკაბაძე იქნება, რომელიც ჩვენთან სტუდიაშია. შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და გავაგზავნებთ თქვენთან ერთად. მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგზადეთ და ჩვენთან. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, პირიქით. ნინია, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მოვლენა და პროცესია ერთობლივად ქვეყანაში და შეგვიძლია დავიწყოთ ერთგვარად ისევ და ისევ 20 ივნისიდან ჰეშტეგით ერთი წლის თავზე ცირცხვილია, რო შევაფასოთ რა მოხდა გავრილოვის ღამე, როგორი იყო რეალურად, როგორ განვითარდა მოვლენები ერთი წლის განმავლობაში და რა დავინახეთ, რა ვერ დავინახეთ, რა ვისწავლეთ, ან რა ვერ ვისწავლეთ ამ ერთი წლის განმავლობაში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მინდა დავამატო, რომ ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენ გადაცემაში მონაწილეობა. ძალიან აქტიური მაყურებელი ვარ და ძალიან გულშემატკივრობთ. იმედი მაქვს, რომ ეს გადაცემა შემდეგ სეზონსაც გაგრძელდება აუცილებლად და კიდევ არაერთი წელი იქნება აჭარის მაუწყებლის ეთერში. ამიმედ ვიტოვებ და ახლა რაც შეეხება გავრილოვის ხამეს. რა მოხდა ხომ? მე რაღაცნაირად სულ ვფიქრობ, მით უმეტეს რაც უკვე დისტანცირება მოხდა, დრო გავიდა გარკვეული და რაღაცნაირად ცოტა უფრო შორიდან ვაფასებთ იმ დღის მოვლენებს, სულ უფრო და უფრო ხშირად მახსენდება. როგორ გავისტუმრეთ გავრილოვე ქვეყნიდან? ყველამ კარგად იცის, რომ ეს მონაწილეობდი და იმ წუთას იქ ვიყავი რედინსონის სასტუმროსთან, სადაც გავრილოვე ცოტა ხნით შეაჩერეს მას შემდეგ, რაც პარლამენტიდან გამოიყვანეს. და შემდეგ რედისონის სასტუმროსთან ჩვენ ველოდებოდით მას იმისათვის, რომ გამოგვეხატა ჩვენი აღშფოთება და ძალიან ბევრი მოქალაქე იყო ჩვენი ქვეყნის იქ მოსული. და ნახეთ, ძალიან ბევრი ხალხი შეკრებილი, ბევრი ადამიანი. შემდეგ ამას მოხვა აქცია და გვახსოვს ალბათ კარგად თავად გავრილოვის და დუმის სხვა წევრების განცხადებები, რომელნიც აღშფოთებას გამოხატავდნენ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოექცა საქართველოს მოსახლეობა ბატონ გავრილოვს, ხომ? ამის შემდეგ საქართველოს ხელისუფლებას ეყო ჭკუა, რომ იმ წუთას თქვათ ბოდიშების მოხდა არ დაეწყო, მაგრამ გავრილოვის ღამით ჩემთვის არის რაღაცნაირად პასუხი სწორედ მათ უკმაყოფილებაზე, აი ამ რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლების, დუმის წარმომადგენლების უკმაყოფილებაზე. თითქოს ჩვენმა ხელისუფლებამ ჩვენ რაღაცნაირად პასუხი გაგვცა იმის გამო, თუ როგორ მოვექეცით აი ამ რუს დეპუტატს, ხო? ეს ღამე იყო რაღაცნაირად ჩემთვის სადამსჯელო რაღაცა აქცია, სადაც ჩვენ დაგვსაჯეს იმისათვის, რომ რაღაცა ცუდ მდგომარეობაში ჩავაგდეთ თითქოს ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება. რუსეთის სახელმწიფო გავაბრაზეთ, მათ მიმგონი იმავე დღეს იყო, რომ გამოაცხადეს, რომ ფრენები იხურება და აღარ აღდგება ეს თბილისი-მოსკოვის რეისები. და იმიტომ რომ იყვნენ მოლოდინში კიდევ უფრო მკაცრი სანქციების რუსეთისგან, ამიტომ რაღაცნაირად ეს იყო საჩვენებელი, ასე ვთქვათ, აქცია, თუ როგორ უსწორდება ის საკუთარ ხალხს, რომელიც გამოხატავს უკმაყოფილებას რუსი დამპყრობლის წინაშე. ამის შემდეგ ის ყველაფერი ცვლილებები, რაც განახორციელეს, თითქოს ირაკლი კობახიძის გადადგომა, ზაქარია ქუცნაშვილის პარლამენტიდან წასვლა, აღარც მახსოვს რაღაც საკადრო ცვლილებები, რომელიც იყო უბრალოდ გადაადგილება, გახარიას დაწინაურება, რომ ჯერ რო ის რომ გახარია არ გაათავისუფლეს თანამდებობიდან და მერე დააწინაურეს კიდევაც, ხო? ამიტომ ის პირველ დღეებში რაღაც გახორციელებული რაღაც გადაყენებები თითქოს და სახლში გაშვებები და პარლამენტიდან დათხოვნები, ეს იყო ყველაფერი რაღაცა თეატრალიზებული რაღაცა წარმოდგენა, რომელიც იმისათვის განახორციელეს და გააკეთეს, რომ ჩვენ ცოტა რაღაცნაირად დაგვეკმაყოფილებინა და ჩვენი საპროტესტო მუხტი ოდნავ მაინც ჩამქრალიყო, მაგრამ გახსოვთ, რომ საპროტესტო მუხტი არ ჩაქრა, მიუხედავად იმისა, რომ როგორი იყო სამოქალაქო საზოგადოების რეაქცია ამ მოვლენების ყოველდღიურ ყოლას. ისეთ არის სამოქალაქო საზოგადოების რეაქცია, მე მგონი იყო, არ ვიცი, ესეთი რამე ალბათ საქართველოს ისტორიას იშვიათად ახსოვს, რომ აი ასეთი ხანგრძლივი საპროტესტო შეუჩერებლად ყოველგვარი პაუზის გარეშე ყოფილიყო, აი ასეთი საპროტესტო აქციები, რომელსაც არ ქონია პატარა შესვენებაც კი.
კი ბატონო, ხალხის დასწრება გაცილებით უფრო დაბალი იყო, მაგრამ ეს ბუნებრივიც იყო, იმიტომ რომ ეს იყო ზაფხული, ადამიანებს ძალიან ცხელაც და ზოგს ბავშვი ყავს გასაყვანი ქალაქიდან და ზოგი თვითონ არის უბრალოდ გასასვლელი. ამიტომ რა თქმა უნდა ხალხი ნაკლები იქნებოდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ეს მუხტი მაინც დარჩა, მაგრამ საბოლოოდ ქართულმა ოცნებამ მაინც მოახერხა და რაღაცნაირად დააბლაგვა ეს მუხტი, ისევ და ისევ აი ამ მოჩვენებითი ნაბიჯებით. ჯერ პირველი, რომ გამოგვიცხადეს, რომ პროპორციულ არჩევნებზე გადავიდოდა და შეიცვლებოდა კონსტიტუციაში შევიდოდა ცვლილებები, შემდეგ მიხვდნენ, რომ ყველაფერი გაზდიცდა, ცოტა ხანში ისიც კი გვითხრეს, რომ აღარ გამიმეორებ, მოკლედ ყველას ახსოვს კარგად, რომ ამაშიც კი მოგვატყუეს, ყველაფერში მოგვატყუეს ერთი სიტყვით და ამ ყველაფერს ახერხებს ქართული ოცნება. აი ესე სულ მუდმივად რაღაცა ბიძინა ივანიშვილის ტერმინი რომ ვიხმაროთ, სხვადასხვა ტრიუკებს ატარებს, ისეც რომ აი ეს რაღაცა საპროტესტო მუხტი ცოტა უფრო დააბლაგოს. აი ერთი საკითხი კიდევ არის, ნუ ლოგიკური გადასვლა იქნება ალბათ, რომ მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ინფორმაცია, რა ინფორმაციას მიიღებს ადამიანი და მედია გარემო. ბუნებრივია წინასაარჩევნო პროცესში ვიმყოფებით და ჩვენ გვახსოვს ტროლები იქნება, ბოტები იქნება, თუ სხვა ტიპის საშუალებები, როგორი ტიპის კომუნიკაცია აქვს ხელისუფლებას საკუთარ საზოგადოებასთან. საინტერესოა რა და როგორი ფორმით თქვენ შეფასებით რა ვითარებაა წინასაარჩევნოს თავისუფალი მედიისადმი დამოკიდებულება, როგორია ხელისუფლების, რა საშუალებით ცდილობს რომ ისევ დაგესესხებით დააბლაგოს, თუნდაც ან ნეიტრალიზება გაუკეთოს თავისუფალ მედიებს, რა სტრატეგიაა და რატომ აკეთებს ამას, რატომ არის ესე მნიშვნელოვანი მისთვის მედია გარემოზე ერთგვარი რაღაც თავის აცეცების დადება. თქვენ ტელევიზია არის ყველაზე კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ ექცევა ხელისუფლება დამოუკიდებელ, თავისუფალ, მიუკერძოებელ ჟურნალისტებსა და ტელევიზიას, ხო? რა გააკეთა? მან მუშაობა დაიწყო არა დღეს და გუშინ, არამედ დიდი ხნის წინ, პროცესი გახსოვთ თქვენ ჩემზე კარგად, დაიწყო იმით, რომ ჯერ ნათია კაპანაძე გადააყენეს, შემდეგ უკვე ნელ-ნელა დაიწყეს იმ ადამიანების მოსუსტება, ვინც ამ ტელევიზიაში დარჩა და ჯერ კიდევ ერთი წლის განმავლობაში თქვენ ყველამ ერთად შეძლეთ, რომ აი ეს რაღაცნაირად შეგენარჩუნებინათ ის დამოუკიდებლობა და თავისუფლება და მიუკერძოებლობა და ყოფილიყავით კრიტიკულები ხელისუფლების მიმართ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოს ისტორიაში თქვენ შექმნით ერთადერთი პრეცედენტი, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებელი იქნება ეს აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი თუ ცენტრალური საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც თბილისიდან მაუწყებლობს, იქნებოდა ხელისუფლების მიმართ კრიტიკული. ასეთი რამე არასოდეს აი ამ საზოგადოებრივი მაუწყებლის ისტორიაში არ ყოფილა. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ვიდრე იყო საბჭოთა კავშირი, ეს იყო ჩვეულებრივი სახელმწიფო ტელევიზია და ცხადი ახლა იქ არა თუ ტელევიზიაში, არამედ საერთოდ საკუთარ სამზარეულოშიც კი ერიდებოდნენ კრიტიკული მოსაზრებების გამოთქმას, მაგრამ თავად საზოგადოება მას შემდეგ, რაც ჩვენ რაღაცნაირად გავთავისუფლდით აი ამ საბჭოთა ბორკილებისგან და ნახეთ თურმე რა კარგი არის სიტყვის თავისუფლება, მიუხედავად ამისა საზოგადოებრივი მაუწყებელი არც აჭარის და არც ცენტრალური არასოდეს არ იყო კრიტიკული ხელისუფლების მიმართ. მთავარი არის ეს. მთავარი არის, რომ ის ქვეყანაზე პასუხისგებელი არის მართველი ძალა. ის ძალა, რომელიც იმწუთას მართავს ქვეყანას, ხო? სწორედ მათ მიმართ უნდა ვიყოთ ჟურნალისტები, პირველ რიგში კრიტიკულები, იმიტომ რომ ყველაზე მეტი პასუხისგებლობა მათ აქვს და ასეთი რამე უკაცრავად გამიგზავნა. ასეთი რამ საზოგადოებრივი მაუწყებელი ყოფილიყო კრიტიკული, არასოდეს არ ყოფილა. ეს იყო პირველი პრეცედენტი და როგორ მოიქცნენ ამ ტელევიზიას, ესეც ნახეთ. თუმცა საინტერესოა ასევე მნიშვნელოვანი ვილაპარაკოთ სტრატეგიებზე და ტაქტიკებზე. თქვენ თქვით, რომ სწორედ აი ეს ტრანსფორმაცია, თავისუფალი სიტყვის გაჩენა უკვე დრიგ პასუხისგებლობების მატარებელიც არის. საინტერესოა რა სტრატეგია და რა ბრძოლის მეთოდები აქვს ხელისუფლებას სწორედ იმისთვის, რომ შეასრულოს. ეს სტრატეგია შეიძლება იყოს ძველი რაღაც კუთხით, კარგად ნაცადი, შეიძლება ახალი სტრატეგიებიც იყოს, თუმცა როგორ ახერხებს ყველანაირად, რომ მაქსიმალურად შეავიწროს ინდივიდუალურად ყველა შემთხვევაში და ყველა მედია საშუალების მიმართ განსხვავებულად. ერთი და იგივე სქემა არა აქვს ყველასთან. ყველა შემთხვევაში განსხვავებული არის. თუ კი რუსთავიორს ჯერ ეგრეთ წოდებული კანონიერი მეპატრონე მიუგზავნეს, რომელსაც უნდა დაებრუნებინა თითქოს ეს ტელევიზია, კანონიერი მეპატრონე, რომელმაც მართლაც კანონიერ მეპატრონეებს ის ტელევიზია რუსთავიორი თავის დროზე ისევე ჩამოართვა, როგორც შემდეგ მას ჩამოართვეს და ნახეთ ჩვენ ეს სასამართლო პროცესი, რომელიც გაიწელა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ საბოლოოდ ჩამოართვეს,
და თითქოს კი ბატონო რუსთავი ორის მაგივრად გაჩნდა ორი ახალი კრიტიკული ტელევიზია, ხო? მაგრამ ბიძინა იმანიშვილმა თავისი მიზანს მაინც მიაღწია, იმიტომ რომ თქვენ მით უმეტეს ალბათ უყურებთ და თვალსადევნებთ თქვათ რეიტინგებს, როგორი არის ტელევიზიების და ერთი წლის და ორი წლის ტელევიზია ცხადია კონკურენციას ვერ გაუწევს უკვე ხანგრძლივად არსებულ ტელევიზიებს, ხო? ამიტომ დრო ჭირდება და ეს ორივე ტელევიზია მე დარწმუნებული ვარ, ოდესღაც კიდევ უფრო მაღლა აიწევს მათი რეიტინგი, მაგრამ ამ ეტაპზე ბიძინა ივანიშვილმა თავის მიზანს მიაღწია, პრაქტიკულად იმედი ძალიან დიდ მედია ბაზარზე დატოვა მარტო მოთამაშეც და ის რაც ხდება ტელეკომპანია იმედის ეთერში ამის შესახებ წინასაარჩევნო გარემოა, ერთგვარად გახლეჩილი მედია, პოლარიზებული მედია არის დიდი გამოწვევა, შეიძლება ითქვას. სწორედ ასეთ დროს მნიშვნელოვანია ვისაუბროთ საზოგადოებრივი მაუწყებლის არსებობის შესახებ, მაუწყებლის იდეის შესახებ. დღეს როგორ ხედავთ ჩვენი საზოგადოება, საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეას? რამდენად არის გათვითცნობიერებული და საჭიროება აღქმული, რომ აუცილებელია არსებობდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი ამგვარ პირობებში? სამწუხაროდ მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ აი ამის ცოდნა ჩვენს მოსახლეობაში, რატომღაც საქართველოს მოქალაქეებს, გადასახადის გადამხდელებს საზოგადოებრივი მაუწყებელი მხოლოდ იმ კონტექსტში ახსენდებათ ხოლმე, რომ ისინი არიან გადამხდელები და ჩვენი ფულით ფინანსდება. რაღაცნაირად ყველაზე ხშირად ეს ფრაზა გვესმის ხოლმე, მაგრამ გარდა იმისა, რომ ჩვენი ფულით ფინანსდება, რა უნდა მოვთხოვოთ საზოგადოებრივ მაუწყებელს, ეს ხშირად არის მის ხოლმე მაყურებლებისგან ამ შემთხვევაში, მე ვამბობ. და ამის შესახებ, ამ იდეის, საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეის პოპულარიზაცია, მე ვფიქრობ, რომ საჭირო არის და პირველ რიგში ეს უნდა გააკეთოს თავად საზოგადოებრივი მაუწყებელმა. ეს მით უმეტეს პოლარიზებულ გარემოში, სადაც მედია არის პოლარიზებული, თუმცა ვერ ვიტყოდი, რომ ბოლომდე პოლარიზებული არის. აქ არის რაღაცნაირად ორად იყოფა, არის ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი მედია და მეორე არის პირდაპირ ხელისუფლების არათუ კონტროლის, არამედ მონობის ქვეშ არსებული მედია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ იმაზე ფიქრობს, როგორ გაალამაზოს ყველაფერი, რასაც ხელისუფლება აკეთებს. ეს იქნება უშნო თუ ლამაზი და ეს იქნება კარგი, სასარგებლო თუ უსარგებლო. და საზოგადოებრივი მაუწყებლის მთავარი იდეა ამ შემთხვევაში არის დამოუკიდებლობა, მიუკერძოებლობა, არაპოპულარული იდეების პოპულარიზაცია, ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, ადამიანის უფლებების შესახებ ცნობიერების ამაღლება და რაც მთავარია, რა თქმა უნდა, თუ კი პოლიტიკურ კონტექსტში ვსაუბრობთ, აქ უნდა იყოს საზოგადოებრივი ტელევიზია, რომელიც პირველ რიგში, ეს რაღაცნაირად, იცით, ეს გვაქვს დაჩემებული, რომ უნდა იყოს ნეიტრალური და არავის აზრს, კი ბატონო, არავის აზრს არ უნდა და არავის ინტერესს არ უნდა გამოხატავდეს, მაგრამ ნეიტრალურობა ხშირად, განსაკუთრებით ამ შემთხვევაში, ვთქვათ, საზოგადოებრივ მაუწყებელში, ცენტრალურში, მე გულისხმობ, მე მოგეხსენებათ ბორდის წევრი ვიყავი და ხშირად ესმით ისე, რომ საერთოდ პოზიცია არ უნდა ჩანდეს და კრიტიკაც თითქოს აღიქმება, აი როგორც ქართული ოცნება, როგორც კი რაღაცა კრიტიკულ სიტყვე მის მიმართ და პირდაპირ გეუნებიან, რომ შენ ნაცი ხარ, ესეთი შეფასება არსებობს, ხო? გაიგივებენ ჩვენ შემთხვევაშიც იყო, როდესაც სამყაროს პირდაპირ ეთერში უთხრეს. კი, ნანახი მაგის კადრები, რა თქმა უნდა, და ამ რაღაცაა ცდილობენ ამით ყველანი დააკომპლექსონ და მედიასაც თითქოს ამ შემთხვევაში საზოგადოებრივ ტელევიზიასაც ჩაუნერგეს, რომ თუ კი ის იქნება კრიტიკული ხელისუფლების მიმართ, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ მე ვარ ნაცი. ამ დროს არაფერშუაში არ არის ეს და რაღაცნაირად ჩვენ სამას უნდა მოვერიდოთ ყველანი, არ შევუშინდეთ, რაც უნდათ დაგვიძახონ. თავარია ყოველთვის გვახსოვდეს ყველა ჟურნალისტს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ კრიტიკურები პირველ რიგში ხელისუფლების მიმართ. აი მაგ მინდა ჩაგეკითხოთ, ჩვენ ხალხი გვიყურებს არაერთი ადამიანი და ხშირად ხა ჩვენსაც ვაკურდებით ხოლმე, ხედავთ რომ თვითონ მაუწყებლის ცდილობენ რომ მაუწყებლის იმიჯს მიაყენონ ზიანი და თვითონ იდეას. ეხლა მე პირადად ძალიან ხშირად გამიგიორცეთ საუბრობენ თუნდაც რეიტინგულობაზე და რეიტინგულობისკენ მიყავთ მაუწყებელი. ჩვენ გვახსოვს მათ შემთხვევაში ვასილ მაღლაფერიძის დამოკიდებულებაც რეიტინგთან დაკავშირებით და თუნდაც აქ, რადგან ერთგვარ საზომად მიაჩნიათ რეიტინგი და ხოლმე ეს თითოეულ მოქალაქეს ეხლა ვისც გვიყურებს შეიძლება თვლიდეს, რომ რადგან ნაკლებ რეიტინგულია, ესე იგი ადამიანი არ უყურებს ან რაღაც ხარისხიან პროდუქტი ვერ იქნება. ყოველთვის ცდილობენ რაღაც ეს მაუწყებლის ობიექტური იდეა არსი რაღაც ყველაფერი გამოაცალონ და ავტომატურად ბაზარს მოაგრგონ ან ბაზრის მოთხოვნებას. აი ამგვარი მიდგომა
მეტად უნდა მივიღოთ თუ არა მაუწყებლის კონტექსში, ოდესაც ვსაუბრობთ და მეორე მთავარი არის ის, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მაუწყებელი უფრო მეტად ახლოს იყოს ხალხთან და ხალხის ბუნებრივია მაუწყებელთან ახლოს იყოს. რა არის ამის ერთგვარი რეცეპტი შეიძლება იყოს? ეს იგი გეთანხმებით აბსოლუტურად ვასილ მაღლაფელიძეს თავარი მიზანიც რაღაცნაირად რომ მოდიოდა კიდევაც დირექტორთან ამას ამბობდა რომ მე ამ და ამ დენ წელიწადში დავდებ რაღაც 15% ან რეიტინგს ეს 15% ან მოსილების გაფართოებასაც რაღაც კონტექსტში ითხოვდა კი მიუხედავად იმისა რომ 15% ან რეიტინგი ამ ეტაპზე არ დაუდია მიუხედავად ამისა ჩვენ ხედავთ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მე ობიექტურად ვიტყვი რომ ნამდვილად დღეს ცენტრალურ ამ საზოგადოებრივ დაბრუნება მოუწყება საკმაოდ კარგი და ხარისხიანი გასართობი შემეცნებითი გადაცემები აქვს. საკმაოდ ხარისხიანი, კარგად შესრულებული, მაგალითად თქვენს გყავთ ალბათ ახლობლები გარშემო, რომელნიც უყურებენ დიდი ინტერესით ეგრეთ წოდებულ შოუს Master Chef-ი, ხო? კი ბატონო, რამდენჯერმე მეც მომიწია რომ შემეხედა. შემოქმედებით გასართობი ესეთი შვენიერი გადაცემა არის, არაფერი საწინააღმდეგო ამისი არ არის. ამ Master Chef-ს ვიდრე მე ვიყავი, მოგეხსენებათ რომ მისი ბიუჯეტი აღემატება 1% კლიენტ დაფინანსების, ოდესაც 1% აღემატება, მაშინ სამეურვეო საბჭომ უნდა დაამტკიცოს მისი ბიუჯეტი, ამიტომ შემოochondat ხოლმე ჩვენთან და არცერთხელ არ მივეცი ხმა. არ მივეცი ხმა, იმიტომ კი არა რომ ამ გადაცემის საწინააღმდეგო მაქვს რამე, ანუ ამბობ რომ ცუდი გადაცემაა და არ შეიძლება რომ იყოს. ბოლო შემთხვევაში მაგალითად რაც კარგად მახსოვს, ქონდა ასეთი პასუხი, რომ არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენს არხზე მაყურებელმა გადმორთოს იმისათვის, რომ გაიგოს სიმართლე და არა იმისათვის, რომ ნახოს რომელიღაცა საჭმლის რეცეპტი. კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ამ საჭმლის რეცეპტების საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, მაგრამ თავარი პრიორიტეტი არხზე უნდა იყოს ის, რომ შენ რაღაც ძალიან საინტერესო მოისმინო, შენ სიმართლე მოისმინო, შენ რო ხედავ რომ რაღაცა ორი არხი არსებობს, რომელიღაცა თქვა ჰიპოთეტიურად, ორი არხი, რომელიც ერთ-ერთ რეალობას გაწუდის, მეორე რეალობას გაწუდის და სინამდვილეში ვერ იგებ რა ხდება, მე ვიცოდი რომ არსებობს საზოგადოებრივი ტელევიზია, რომელსაც ჩართავ და იქ გავიგებ სინამდვილეში რა ხდება. ამ მიმართულებით ისმუშავეთ. ეს აქციეთ პრიორიტეტად და რამდენი Master Chef-იც გინდათ, იმდენი ჩასვით ეთერში. დღესაც ამ პოზიციაზე ვარ და ესეც მაყურებლებს რაღაცნაირად მიხარიამე, რომ თუნდაც ესეთ შოუებს ბევრი მაყურებელი ყავს, კიდევ არის ძალიან ბევრი მართლა კარგი გადაცემები ამ პირველ არხზე, ყოველს წარმატებას ვუსურვებ, მაგრამ მაყურებელმა, აი ამ გადამხდელებმა უნდა რაღაცნაირად დაიმახსოვრონ, რომ ჩვენ ფულს აი ამ გასართობი გადაცემებისთვის კი არ უნდა ვიხდიდეთ, იმიტომ რომ გასართობ გადაცემებს კომერციული არხებიც მოგვიმზადებენ ძალიან კარგად და მოგებასაც ნახავენ ამას. ამ საკითხის მნიშვნელოვანია ესეც, როდესაც ქვეყანაში ძალიან ძაფრი პოლიტიკური სიტუაცია არის, როდესაც ხალხი სჭირდება რომ მიიღოს პირველი ინფორმაცია, ამ შემთხვევაში ხოლმე ყურადღების გადატანის მიზნით აქტიურდება ესეთი ტიპის პროგრამები, არამხოლოდ სადაც ინტერესის მიმართვა ხდება, ესე ძალიან პრობლემურია. და ასევე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, როგორ ხედავს ამ ყველაფერს საზოგადოება, როგორ აღიქვამს, ასე ვთქვათ, მაუწყებლის იდეას, მაუწყებელს როგორც ინსტიტუტს და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როგორ უნდა განვითარდეს მაუწყებელი როგორც ინსტიტუტი, დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი, რა გამოწვევები შეიძლება იყოს ახლა და რა საჭირო იმისთვის, რომ როგორ განვითარდა აჭარის მაუწყებელი, აი ესეთ დამოუკიდებელ ობიექტურ მაუწყებლად, ხო? იმიტომ რომ მოვიდა პოლიტიკურად მიუკერძოებელი თავისუფალი დირექტორი თუ თავმჯდომარე რა როგორც არის, ხო? ნება, რომელსაც ჰქონდა ნება იმისა, რომ ჟურნალისტები ყოფილიყვნენ თავისუფალნი, ჟურნალისტები ყოფილიყვნენ მიუკერძოებლები და ყოფილიყვნენ კრიტიკულები ნებისმიერი პოლიტიკური ძალის მიმართ და პირველ რიგში კიდევ ერთხელ მეორე ხელისუფლების მიმართ, ხო? ნება, ეს არის უმარტივესი, არაფერი ამას არ ჭირდება, არანაირი ფორმულების და ახალი ველოსიპედის გამოგონება. ერთადერთია, რომ ოდესმე სამეურვეო საბჭომ უნდა აირჩიოს ისეთი დირექტორი, რომელიც არ იქნება აფილირებული რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან. არ იქნება ბიძინა ივანიშვილის მეგობარი ვასილ მაღლაფერიძე, რომელიც პირდაპირ გასაუბრებაზეც კითხა, რომ კი ბატონო, ჩვენ მეგობრები ვართო. არ იქნება ნებისმიერი სხვა გეაჭატურია, იქნება თუ ვიღაცა, რომელიც ვიცოდით, რომ ძალიან ახლო ურთიერთობაში იყო ნაციონალურ მოძრაობასთან და მიხეილ სააკაშვილთან. არ უნდა იყოს ასეთი დირექტორი სამეურვეო საბჭომ, არ უნდა აირჩიოს. თუმცა სამეურვეო საბჭოს ამბავშიც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. ჩვენ ხშირად ვამბობთ ყოველთვის, რომ რატომღაც ისმის კრიტიკა, თუ რაღაც არ მუშაობს, ეს არის ავტომატურად ინსტიტუტის ბრალი. თუმცა მნიშვნელოვანია ბევრი დაზღვევის მექანიზმი. ამ შემთხვევაში ეს იქნება სამეურვეო საბჭო, რომელიც ანგარიშვალდებულია დირექტორი სამეურვეო საბჭოსთან ბუნებრივად. თუმცა ჩვენ ახლა აჭარის ტელევიზიის მაგალითზე ალბათ გვახსოვს, რომ ხოლმე რაღაცა პასუხისმგებლობების ძიება ხოლმე
თავად პაზლები თუ უხდება მოქალაქისო დააკავშიროს. ჩვენ გვახსოვს აჭარის ტელევიზიასთან დაკავშირებით კონტექსტი, უმაღლესი საბჭო ამბობდა პირობითად, რომ აქ მიმდინარე პროცესი ჩვენი პასუხისგებლობა არ არის, როდესაც უკვე საქმე მქონდა სამეურნეო საბჭოზე, ის ამბობს, რომ დირექტორი არის და რაღაცა გადამისამართების პრაქტიკა ყოველთვის ძალიან კარგად მუშაობს და ესე ვთქვათ, კითხვის არიდების მექანიზმი ძალიან კარგად მუშაობს. საინტერესოა, რომ თავარი თვითონ აჭარის მაგალითზე ბევრი საუბრობს იმაზე, რომ აქ ბორდის დაკომპლექტების საკითხში ხარვეზულია კანონმდებლობა და ამ შემთხვევაში ბორდის ანგარიშ ვალდებულებაზე მინდა რომ თქვენთან ვისაუბრო, რამდენად მნიშვნელოვანია ბორდის დაკომპლექტების პროცესში მაქსიმალურად გათვალისწინებული იყოს ის კომპონენტი, რომ მხოლოდ ეხა აქ ვითარებაც არის სამი ქართული ოცნების ხელა წარმოდგენილი და თქვა ორი დანარჩენი, რა საკანონმდებლო ინსტიტუციური მოგვარება შექმნის თუ არა იმის ბერკეტს, რომ ამ გავლენებისგან მაქსიმალურად დაცული იყოს საზოგადოებრივი მოწყობილი და პირველ რიგში ანგარიშვალდებული იყოს ხალხთან და არა პირობითად პოლიტიკურ პარტიასთან. ბუნებრივია ეს მეტყოლებს, როდესაც ბორჩი ამ მაგალითზე სამი წარმომადგენელი ქართული ოცნებიდან არის უმრავლესობაში, ესეც საზოგადოებაში წაჩეს რიგ კითხვებს. თუმცა კვოტები აქ თუ შეიძლება რომ გამახსენოთ ზუსტად როგორ არის ესე სამი უმრავლესობა და ორი უმცირესობა. ეხლა ეს ვითარება, თუმცა საუბარი იყოს იმ შესახებაც მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში სახალხო დამცველის ინსტიტუტის წარმომადგენელის ჩართულობა, რადგან შეიქმნას უფრო ფართო სურათი მჯერებს. თუმცა ამ ეტაპზე არ არის. ამ ეტაპზე არ არის, მაგრამ ამ ეტაპზე ეს კანონი არის. ხო, იცით რა არის? თვითონ როდესაც ამ ახალ კანონზე 2012 წლიდან ჩემი კოლეგები მუშაობდნენ, ვინ შექმნეს ეს ახალი კანონმდებლობა, რომელიც ითვალისწინებდა ბორდის დაკომპლექტების წესებს, შემდეგ დირექტორის არჩევნის და ყველაფერს და მაქსიმალურად და ძალიან დიდხანს ფიქრობდნენ, როგორ მოეხერხებინათ ისე, რომ მაქსიმალურად დაეცვათ აი ეს ბორდის წევრების არჩევის პროცესი აი ამ პოლიტიკური ინტერესებისგან და მათი ჩაურევლობა გარანტირებული ყოფილიყო. და რაღაცაა ოპტიმალური გამოსავალი მოიფიქრეს, აი იმ სამეურნეო საბჭო რომელიც წევრიც მე გახდით, იქ თითქოს ყველაფერი დაბალანსებულია, სამი ოპოზიციას, სამი უმრავლესობას, ორი ომბუდსმენის კანდიდატი არის ხოლმე და ერთი აჭარის უზნაესი საბჭოსი, ხო? თითქოს დაბალანსებული არის, მაგრამ ყოველთვის ხდება ისე, რომ მე და ქეთიმ ცხილაძე მაგალითად ორი ადამიანი ვიყავით ამ საბჭოში, რომელიც რაღაცნაირად ცდილობდით კრიტიკული მოსაზრებების გამოთქმას ამ საბჭოზე. ითვლება, რომ ოპოზიციურ ეს უხეშად რო თქვათ ორნი ვიყავით, აქაც თქვენთან როგორც ხედავთ და წინა შემთხვევაშიც ასე იყო, ყოველთვის ოპოზიციურ, ანუ კრიტიკულად განწყობილი წევრების რაოდენობა ყოველთვის ნაკლები არის ვიდრე ხელისუფლების მიმართ ლოიალურით. ამიტომ ალბათ აქაც არის, თუ არ იქნა ნება, ძალიან რთული არის, ხედავთ, რომ ყველანაირი ჩვენ კანონები არ გვაქვს ცუდი ჩვენს ქვეყანაში, არ არის ცუდი, იმიტომ რომ ნელ-ნელა ის რაც ითვლება უმეტესობა არის სწორედ რაღაცნაირად აღებული არის აი ამ დასავლური უკვე განვითარებული დემოკრატიების ქვეყნებიდან და იმის მიხედვით იქმნება, ხო, ჩვენს რეალობაზე მორგებული. მაგრამ თუ არ მივეჩვიეთ კანონის შესრულებას და თუ არ იქნა ნება იმისა, რომ დემოკრატიას კი არ ერქვას დემოკრატია, არამედ იყოს დემოკრატია მართლაც, მაშინ გამოსავალი არ არსებობს. ამიტომ კიდევ ერთი ცვლილება, მე არ ვიცი რა სარგებელს მოგვიტანს, თუმცა მოსახლეობამ და მართლაც გადამხდელებმა იქამდე უნდა მოითხოვონ ხოლმე. მე ამ შემთხვევაში კრიტიკული ვარ სწორედ აი ამ გადასახადების გადამხდელთა მიმართაც, რომ რაღაცნაირად წელიწადში ერთხელ, სამ წელიწადში ერთხელ ახსენდებათ ხოლმე ამ ტელევიზიის პრობლემატიკა. ბოლომდე უნდა იყოს მოთხოვნილი, ყველა საბჭო უნდა გაათავისუფლო, მოითხოვო მისი გადადგომა, სანამ არ დაინახავ, რომ ისინი მართლაც ობიექტურად მუშაობენ და რაღაცა რეალური შედეგი არის, რაც უზრუნველყოფს არხის დამოუკიდებლობას. ნინია, თქვენ იყავით საზოგადოებრივი მოწყობის სამეურვეო საბჭოს წევრი გასული ორი წლის განმავლობაში. კონკრეტულად ფრაგმენტულად ახსენეთ თქვენი მოღვაწეობის პერიოდი, მაგრამ მაინც რომ შეგვიფასოთ ერთგვარად, როგორი იყო ეს გასული ორი წელი და რა იყო ის გამოწვევები, რისთვისაც გინდოდათ უფრო მეტი ყურადღების დათმობა, რისი შეცვლაც გინდოდათ განსაკუთრებით, მაგრამ ვერ მოახერხეთ სხვადასხვა მიზეზის გამო. ვერ მოახერხე, ერთადერთი მიზეზი აქვს ამას, იმიტომ რომ მოგახსენებთ, რომ ჩვენ ორი ხმა გვქონდა თელსაბჭოში და
სამწუხაროდ ორი ხმით ცხრა ხმაში ვერაფერს ვერ გახდები. დემოკრატიის პრინციპი ასეთი არის, რომ საბოლოოდ უმრავლესობა რასაც უჭერს მხარს ის გადის. ამიტომ ვერანაირი ცვლილებები ჩვენ ვერ გამოვიწვევთ და მე სანამ შევიდოდი მანამდეც ვამბობდი, რომ მე არ მაქვს იმის ილუზია და არ შევდივარ საბჭოში იმისათვის, რომ იქ რაღაც რეალურად ვიცი, რომ ამას ვერ მოვახერხებ, იმიტომ რომ არ მეყოლებიან მხარდამჭერები. მაგრამ ვცდილობდი იმას მაინც, რომ თუნდაც აი ეს დემოკრატიის შემექმნა, რომ კრიტიკული ვიყავი და ხშირად და თითქმის ყველა შემთხვევაში ხელმძღვანელობასთან, მენეჯმენტთან არხეს ყოველთვის თავარი ჩემი კრიტიკის საგანი იყო, როგორც უკვე მოგახსენეთ, აი ეს გასართობი და შემეცნებითი გადაცემები ნამდვილად არ არის ცუდი და ახლა კრიტიკა ჩემი თვითმიზანი არ არის და პირიქით ვეუბნებოდი, რომ კი ბატონო მშვენიერია, მაგრამ თავარი ჩემი მიზეზი, რისთვისაც ყოველთვის ასე ვთქვათ ყვიროდებ ჭყალებში, იყო ის, რომ მივაქციოთ ყურადღება საინფორმაციო გამოშვებას, რეიტინგებს. ერთი მინდოდა მეთქვა, რომ როდესაც ესეთი ეს ვრცელდება, რომ რეიტინგზე არის და დაკვეთა და საზოგადო მაუწყებლობაზე მაღალი რეიტინგი უნდა იყოს და თითქოს რეიტინგი მხოლოდ გასართობ გადაცემებს მოაქვს. ჩემი მაგალითი ყოველთვის იყო ხოლმე ეს, რომ ტევე პირველი, რომელიც გაცილებით ახალგაზრდა ტელევიზია არის, ახლად შექმნილი, მისი და საზოგადოებრივი მაუწყებლის რეიტინგი ხშირ შემთხვევაში ერთნაირი არის. ხან ერთი კვირის განმავლობაში შეიძლება ტევე პირველს გაესწრო, მერე საზოგადოებრივ მაუწყებელს გაესწრო, ხან ერთნაირად ყოფილიყო, ერთი სიტყვით ერთ დონეზე არის. ტევე პირველი, სადაც პრაქტიკულად გასართობი გადაცემა არ არსებობს და სულ არის პოლიტიკური გადაცემები, ხო? ეს არის ნიუსები, ეს არის ток-შოუები, დილიდან რო იწყება, ღამემდე გრძელდება, ხო? და ამას მეუბნებოდით, რომ ერთნაირად ამდენი მილიონი იხარჯება აი ამ გადაცემებში და საბოლოო ჯამში რეიტინგი არის ერთნაირი, ხო? ეს ამტკიცებს იმას, რომ ხალხს აქვს მოთხოვნილება და ინტერესი. სანამ ჩვენი ქვეყანა არ ჩამოყალიბდება რაღაც პოლიტიკურ ცხოვრებაზე და გააკეთეთ უფრო საინტერესო და იმ გასართობი გადაცემების რეიტინგის რო დაემატება კიდევ საინტერესო პოლიტიკური გადაცემები, დებატები, სადაც რეალურად დებატები იქნება, სადაც ადამიანს შეიძლება საინფორმაციოში მოუსმინოს მართლაც დამოუკიდებელ მოსაზრებებს და ობიექტურ ინფორმაციას, ორმაგი იქნება, მაგრამ საფუხაროთ ეს მათი ეს არ იყო, რა ქვია, სურვილი და ეს ტელევიზია ერთადერთს ვიტყვი მხოლოდ რომ სამწუხაროდ რაღაცაა მიყავთ აი ORT-ის გზაზე, სადაც თავარი აქცენტი კეთდება გასართობ გადაცემებზე და მოლეჩვის საუბრისთვის თქვენ რა მოხდა? თავარია ნება და სურვილი. თავარი არის ნება. მადლობა რომ მიყავით ჩვენ გადაცემებში. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. შევახსენებ ინე კაკაბაძესთან მედია ექსპერტთან საუბრობდით.